აი, გარეთ გამოვედი, აი, ფილარმონიასთან გამოვედი და ახე რა გლები შეხვდა. ამათ უნდათ რევოლუცია გააკეთო. თავისუფლებას უყველას. აი. გლები მოდიან, გლები 4-ში ამათმა უნდა გადაატრიალონ. ქვეყანა და ამათმა უნდა ჩაიგდონ ხელში და გადაგვარჩენენ ესენი. ოდა это спасители наши. И вас и полиция сопровождает. Присоединяйся, Валера. Это наши спасители. აი ჩვენი გადამრჩენები არიან. და ექსკორტი მეყვება პოლიციას. Вы тоже. უსამართლო სასამართლო. ესენი რომ მოვლიან ყველაფერი სამართლიანად იქნება. კორუფცია. ედე რას უხდიან ნეტავი რა და ძალიან ბევრი არიან, იმდენი არიან შეკრებილები, რომ საშიშროებას წარმოადგენს. რა ნახე რა ყველაფერი რო არის, იცი მოსხვი რომ პოლიციელებიც მიყვებიან ცხრებივით, ნახე. რამდენი მანქანები. ერთი ხო ნახეთ, ერთ 15 კაცი იყო და დიმპიტაური, დამპიტაურები უნდა გადაგვარჩინონ ამათმა. ხო ნახეთ ჩემო ტიქტოკელელობებო. ოთხ ეხლა რაღა დარჩა, დღეს არის ეხლა. სულ რაღაც 4 დღე დარჩა, რომ ესენი უნდა მოვიდნენ სათავეში. თავის ისა ბურჭულაძესთან ერთად. და ბურჭულაძე დაგიწყებს ჰანგების სიმღერას, გაივისე. არიებს და ისე და ყველაფერს მოგიტანს ევროკავშირს. აბა ხედა, აბა ხო ჩემო ტიქტოკელოლომებო. განახეთ ყველაფერი. მიტინგი განახეთ. ყველაფერი განახეთ და დანარჩენს ნელ-ნელა მოგიყვებით.